Negativi კიდევ ერთ წარმატებულ სპორტსმენს გიგა ყუფარაძეს გაგაცნობთ. გიგამ ჭადრაკში საქართველოს ჩემპიონობა თავისი ნიჭისა და დიდი შრომის შედეგად მოიპოვა. 7 წლის იყო ჭადრაკში რომ შევიდა. თითქმის 24 წელია რაც მისი ცხოვრების უდიდესი ნაწილი ამ პროფესიას მიუძღვნა. ჩემი ბიზაშვილები თამაშობდნენ ჭადრაკს და მე თვითონ დავინტერესდი. Და მოვითხოვე რომ ჭადრაკში შევიყვანო. Чем შეიძლება გადაწყვიტეს შევყვანე ჭადრაკში? პირველად მივედი მასწავლებელთან კინო საქართველოს მოპირდაპირ მხარეს ბატონ ნუგზა ჭანდურიძესთან. ამის შემდეგ რამდენიმე წელიწადში ბატონი ნუგზარი წავიდა საქართველოსთან თავის ოჯახური პირობების გამო და შემდეგ მომიწია გადასვლა ბატონ სოსო სირბილაძესთან და შემდეგ გავაგზელე რამდენიმე წლის შემდეგ ბატონ გიორგი მენავდესთან. ამის შემდეგ დავამთავრე სპორტული ლიცეუმი თანამავე დროს და გავაგრძელე სწავლა სპორტის აკადემიაში, ქალაქ თბილისში, სადაც ამავე დროს ემზადებოდი პარალელურად ბატონ ელგუჯა ფხაკაძესთან. გიგა არაერთი ტურნირის მონაწილე და გამარჯვებულია. აღსანიშნავია, რომ მან ორი წლის წინ მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც საუდის არაბეთში ჩატარდა, ტოპ მოჭადრაკესა და ოლიმპიურ ჩემპიონს ლევონ არონიანს მოუგო. ამბობს, რომ შრომის მოყვარეობა და თავდაჯერებულობა წარმატების მიღწევაში ეხმარება. სხვადასხვა საგუბრივი ჩემპიონატები მაქვს მოგებული, 12 წლამდე, 14 წლამდე და 20 წლამდე საქართველოს ჩემპიონატები. ამის გარდა საერთაშორისო ტურნირები თურქეთში, ნორვეგიაში მაქვს მოგებული. ირანში და საფეხბურთო ადგილებზე რამდენიმე თამაშია. საკუთარი თავის კონტროლი უნდა შეგეძლოს გადამწყვეტ მომენტებში. Ну, ნერვიულობა უნდა აკონტროლო მაქსიმალურად, საკუთარი თავი. ნებისყოფა უნდა კონდეს მაქსიმალურად. ეს სერიოზულ შედეგებს ვერ მიაღწევს გამოიწვია. გიგა ყუფარაძემ ჭადრაკის სასახლეში მიმდინარე ვაჟთა 78 ჩემპიონატის დამატებით ტაი-ბრეიკში ლევან ფანცულაია დაამარცხა და ქვეყნის ჩემპიონის ტიტული ვაჟთა შორის კლასიკურ ჭადრაკში პირველად მოიპოვა. 5-17 თებერვალს გამართა ქალაქ თბილისში საქართველოს ეროვნული ჩემპიონატი ჭადრაკში, სადაც მონაწილეობდა 16 მონაწილე. ტურნირი ჩატარდა ოლიმპიური სისტემით. მომიწია 4 ეტაპის გავლა საბოლოო გამარჯვებამდე. პირველ ეტაპზე შეხვდით თანაქალაქელ დავით ბენიძეს, გავიმარჯვე და ისინი ელენა სამ უძლიერეს ტიტულსაც შეხვდი ამავე დროს კიდევ და საქართველოში დამახერხე გამარჯვების მოპოვება. გიგა უკვე წლებია საკუთარი თავის მწვრთნელი თავადაა. როგორც აღნიშნავს, ყოფილა შემთხვევები, როდესაც ტურნირზე წინასწარი ვარჯიშის გარეშე გასულა. გიგა უკვე ევროპის ჩემპიონობისთვის ემზადება, რომელიც მარტის თვეში გაიმართება. მეგატივი წარმატებებს უსურვებს მას. ქეთი გალაშვილი, ტელეკომპანია მეგატივისთვის.